რისგან შექმნილი ყოველივე კლამტურად იქცევა, წვდიადი შთან თქავს მწვანე მინდორს და ლურჯ მდინარეს, დღეს საყვარელი მეგობარი ცუდად იქცევა და ბოროტება საზარელი ყველგან მძვინვარებს, ლამაზი ნიღბითი მოსება ქალი თუ კაცი, მოუხსნელობით შეუხორც და ნიღაბის სახეს, სულის სარკი აქ თუ ჩვეულოდ ცივი და მკაცრი, ურცხვად უგულოდ ახსენებენ დღეს ღმერთის სახელს, ბრძოლა მწყურია გამითავდა მჭიდში ვაზნები, ამდენი ცოდვის ხილვისაგან ბნედა დამმართეს, ჯარის კაცული ვეღარ მხიბლავს მწკრივი ვაზების, რადგან გამწირეს და ქვესკნელში ცოცხლად დამმარხეს. თვალს რული არ ეკარება, გულს კი სევდა არც ცდება, შენ ჩემო ყვითელ ნისკარტა საამურო არსებავ, დღედაღამე ჩემთვის ბღერი, ულამაზეს სონატას, არ ვენდობი ქარის ხრიკებს დანიავის მონატანს, ერთადერთი შენ შემომჩი ყველა გაქრა წავიდა, მიტოებულს დამიბრუნდი, სხვებსაც მოას წარიდა მიერდგულე მეგობარო, მეც არ აქთხო არაფერს, მოვისმენდი შენს ენაზე საუცხო არაკებს, მე ჩემს სათქმელს გეტყვი ლექსად თურა ტანჯვა მაწუხებს, ვეღარ უძლებ წუთისოფლის ჯოჯოხეთურ მარწუხებს, ვერ მიყუჩებს დიდ ტკივილებს, თრიაქი და სასმელი, პირში წყალი ჩავიგუბე, თუმც ბევრი მაქვს სათქმელი, უფლის ტკბილო მოციქულო, შენ ხარ ჩემი ნუგეში, იგალობენ უდამტოვებ ამ ცხოვრების წუმპეში.